მოგვიყვებით. ყველას დაგიბრუნდით დიდი ხნის პაუზის შემდეგ ამის მიზეზებზე მოგვიანებით მოგვიყვებით. ჩვენ დღეს უნდა მოგიმზადოთ ქართული გემოს მემკვიდრეობის ერთ-ერთი გამორჩეული კერძი. შქმერული, რომელსაც ამზადებენ ყველაზე სტრაფები მსოფლიოში. ჭირდება ამ რეცეპტისთვის არის გემრიელად ჩებრაწული ქათმის ხორცი, არ აქვს მნიშვნელობა ღუმელში შეწოვთ ამ ქათამ ტაფაზე თუ კეცზე, ჩვენ ავირჩიეთ კეცი დღეს. გვიყვარს ეს ბუნებრივი არომატები, რაც ახასიათებს ამ კეცს რეალურად და ორიგინალში. მოკლედ, დავჭერთ პატარა ნაჭრებად, მოათავსებთ კეცზე ან ტაფაზე, მოვაყრით მარილს, შემდეგ დაახლოებით 45 წუთი შესაძლოა გაცილებით ნაკლები დასჭირდეს ჩვენს ღუმელში, უნდა შეწოვთ 180 გრადუსი. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია გემრიელი სოუსი. უმთავრეს. კი, რომელიც თავიდან ნიუტრით მომზადდეს მარტივად, მე ერთ-ერთ ჩანაცვლა და დღეს ჩვენ ჩვენეულ ვერსიას ვთავაზობთ. ჩვენ ვთავაზობთ 250 გრამ ნაღებს, დაახლოებით 150 გრამ წყალს და 50 გრამ დაჭკნეტილ დასრესილ ნიორს. რომელიც არის რეალურად ერთი თავი. თავი ნიორა. სულ ეს არის ამ სოუსის საიდუმლო. სანამ კეთო გასწავლით ეტაპობრივად როგორ მომზადოთ სოუსი, მე მოგიყვებით შქმერულის ისტორიას. ისტორია იყო ესეთი, თურმე კახელები ჩასულა სოფლა შქმერში, სადაც მასპინძელი ქალი მათ გამასპინძლებია ქათმით, შემწვარი ქათმით, თუმცა არ მოსწონებია შემწვარი ქათმის სული. იფიქრა რითი გადავფარო, რითი გადავფარო და მოიფიქრა რომ ნიორწყალი შეერია ქათმისთვის და ამ ნიურის არომატით და სულით გადაიფარა ეს ქათმის ცუდი სული. თუმცა არ ვიცი რა თქმა უნდა შეგვა ქათამ სული, მაგრამ საბოლოო ჯამში მივიღეთ ის რომ დღეს შქმერული არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ქართული კერძი. მადლობა შქმერის მასპინძელს და მადლობა კახელებს რომ იქ ჩავიდნენ იმ დღეს. თორე დამოწება დროზე. ოცი ზოტია რაც თავიდა მადარედელი. ხედა ვიგენდი. კიდე კარგი ვირბინე, თორე მთელი საათი დაგვიანებდით. ვალა, აი ამ არომატისთვის გირს კეცზე შეწვა ქათმის. მაგრამ ტაფაზეც მშვენიერი გამოდის. იქვე დაასხავთ ნაღებს და ასე შემდეგ. ეს წამოდუღება გადაარჩა. ნახით, აგ რა გოკ. ვალა. ყველაზე მაგარი მომენტი, ყველაზე მაგარი მომენტი. აი ეს სამა მოტეხო. სამი? ორი, ერთი. ვალა. მოგდა ძაღლ. უსაზღვროდ გემრიელია. ხორცი ისეთი რბილია. აი ამის ფასი რო იცოდეთ რა არის? მე არ ვიცი, მართლა არ ხდება საოცრება. გემრიელეს. უმარტივეს. შენ თვითონ აკეთებ და იცი რომ არავის არ მოწამლა. ხო, პრეტენზიებით ვერავინ ვერ მოვა. კადრეთ ვიჭამე და მოვიძამლე. ოდა დღეს საჭირის წიგში უნდა ჩავდე რომ მომხმარებელს დამპალხორც აჭმევთ. შენ თუ ინტრიგანი არ ახარ. ჩვენ კატლეტში ხორც რა უნდა? ჩვენ ასევე უნდა ვითხრათ ძალიან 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 მაგარი სია. დავიწყეთ ახალი პროექტი ქართული გემოს მემკვიდრეობა, რომლის მხარდამჭერები არიან საქართველოს კულტურის სამინისტრო და აჭარა ჯგუფი. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ და შემოვიაროთ საქართველო, მოვიწიოთ ქართული კერძების რეცეპტები და გამოვცეთ წიგნად. როგორც ერქმევა ქართული გემოს მემკვიდრეობა. დეტალებს აუცილებლად უნდა გვეძიოთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე. ძალიან ძალიან დიდი წვლილი შეტანა შეგიძლიათ თითოეულ თქვენგანს, გითხრათ ვისთან ჩავიდეთ, რამე კარგი რეცეპტი თუ გეგულება და ასე და ასე შემდეგ. That's Tarya. Are you going to subscribe? Აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და არა დაგავიწყეთ ჩვენი ვიდეოების ნახვა. ყველა ვიდეო ნახეთ.